ასე გამოიყურებოდა ბორჯომის პირველი ბოთლი 125 წლის წინ. ბორჯომის წარმოების მაჩვენებელი მილიონს პირველად 1900 წელს გაუტოლდა. უკვე 1913 წელს წარმოების მაჩვენებელი 9 მილიონი ბოთლი იყო. იცოდე შენი ისტორია. ბორჯომი წარმოგიდგენთ გადაცემას გენეტიკური კოდი. და ქალბატონი ელენე კახეთში თელავში დახვეწილი ქართველი ინტელიგენტის თავისი საქმის დიდი პროფესიონალის სამხედრო ექიმის დიმიტრი ახვლედიანისა და ძალზედ ლამაზი და მეტად განათლებული ქალბატონის ელისაბედ ერისთავის ოჯახში და აქვე განლო მისმა ბავშვობის წლებმა. მაგრამ ბევრმა არ იცის ალბათ, რომ ამ პერიოდში ყველაფერი მიდიოდა იქეთ, რომ ელენე უნდა გამხდარიყო მუსიკოსი, იმიტომ რომ ძალიან ნიჭიერი იყო ამ მხრივ. მაგრამ ოჯახი 1911 წელს ჩამოდის საცხოვრებლად თბილისში და ელენე შეჰყავთ ქალთა მეორე გიმნაზიაში, სადაც ხატვას ასწავლიდა ცნობილი პოლონელი მხატვარი და პედაგოგი ნიკოლაი სკლიფასოვსკი, რომელსაც ასევე პოლონელ მხატვართან ერთად ფოგელთან ქონდა ულტრიანი სამხატვრო სტუდია და თან იყო ასწავლიდა გიმნაზიაში. და რომ ნახა, როგორ ხატავდა ელენე, მშობლებს უთხრა: მე არ ვიცი, როგორი მუსიკოსი გამოვა ეს ბავში, მაგრამ არაჩვეულებრივი მხატვარი რო დადგება, ამის გარანტიას ეხლავე მოგცემთო. და მართლაც ელენემ დაიწყო პირველი პროფესიული განათლება ფოგელის სასწავლებელში და როგორი გაკვეთილები ჰქონდათ, იცით? აი, ღია ცის ქვეშ მიყავდა ძველ თბილისში ბავშვები, ფეხით ნელ-ნელა თამაშ-თამაშით აყავდა ჯვარზე. ყველაფერმა ამან უკვალოდ არ ჩაიარა, ელენე გახდა პეიზაჟისტი, მხატვარი და 1919 წელს თბილისში მოეწყო პირველი დიდი გლობალური გამოფენა ქართველი მხატვრების და აი ამ ქართული მხატვრობის დიდ კორიფეებთან, კორიფეების გვერდით გამოიფინა ამ პერიოდისთვის არავისთვის ცნობილი ელენე ახვლედიანი 4 გრაფიკული ნამუშევრი. ეს გამოფენამ ძალიან დიდი გამოხმაურება პოვა პრესაში, ძალიან წარმატებული იყო და წარმატება ხვდა ელენეს გამოჩენასაც აი ამ ვერნისაჟზე და აქ უკვე გადაწყდა საბოლოოდ ბედი მისი, რომ გამხდარიყო მხატვარი და 22 წელს მოგეხსენება თბილისში, იხსნება სამხატვრო აკადემია და ერთ-ერთი პირველთაგანია სტუდენტთა შორის ელენე ახვლედიანი. მოხვდა გიგო გაბაშვილის კლასში, იმეცადინა ერთი წელი ძალიან წარმატებულად გიგო გაბაშვილთან და როგორც წარჩინებული სტუდენტი გააგზავნეს იტალიაში და საფრანგეთში სწავლის გასაგრძელებლად. ეს აქცია მოაწყო წერაკითხვის გამავრცელებელმა საზოგადოებამ, რომლის თავმჯდომარეს გახდა დიმიტრი შევარდნაძე. დიმიტრი შევარდნაძე იყო დიდი ქართველი მხატვარი, ხელოვნების სახელმწიფო მუზეუმის პირველი დირექტორი და აი ამ საზოგადოებამ დააფინანსა ნიჭიერი ახალგაზრდა მხატვრები: გუდიაშვილი, ქიქოძე, კაკაბაძე, ვარლამიშვილი, ქეთევან მაღალაშვილი, ელენე ახვლედიანი და ბევრი სხვა, და გაუშვა უცხოეთში სწავლის გასაგრძელებლად. იცით, თითოეული მათგანი იყო უკვე ჩამოყალიბებული მხატვარი, რომედიოდა მათი მისია ამ წერაკითხვის გამავრცელების საზოგადოების მისია იყო, რომ გაეტანა ქართული ხელოვნება უცხოეთში და რა თქმა უნდა პროფესიულ დაუსტატებასთან ერთად. ელენე ახვლედიანი 2 წელი სწავლობდა პარიზში, 4 წელი სწავლობდა კოლოროსის სამხატვრო აკადემიაში თავისუფალ მსმენელად, იმიტომ რომ ამდენი დაფინანსებაც არ იყო, იცით, რომ პედაგოგი დაექირავებინა. და ყველაზე საინტერესო ის არის, რომ პირველი პერსონალური გამოფენა მოეწყო მისი პარიზში. მოგეხსენებათ 20-იანი წლების პარიზი, ეს არის მსოფლიო მხატვრობის ცენტრი და აი ამ სიტუაციაში ელენე ფენს თავის კახეთს, თელავს, თბილისს და სხვათა შორის ძალიან წარმატებული იყო გამოფენა და ეს იყო გამოფენა გაყიდვა და ძალიან ბევრი მისი ნამუშევრები შეიძლება ცნობილმა მხატვრებმა, ხელოვნების კრიტიკოსებმა, პოლ სინიაკმა, პაბლო პიკასომ, მოდელიანიმ და სხვათა შორის მოდელიანს თურმე არ ქონია ფული, რომ ეყიდა ნამუშევარი და არადა ძალიან უნდოდა თურმე. და
ელენე ესეთი მოგრძალებული იყო, რომ გამოფენაზე თვითონ გამოფენას არ დაესწრო თვითონ, ისე ნერვიულობდა. მაგრამ მე რო შეიტყო, რომ აი ამ უსახსრობის გამო ის იკავებდა თავს, თურმე სახში გაუგზავნა ეს ნამუშევარი და მე თვითონ მოდელიანმა ამას სახში გამოუგზავნა თანხა, რაც ღირდა და მე უკან დაუბრუნა. ეცით ძალიან ესეთი კარგი ურთიერთობა ჰქონდა ყველასთან და განსაკუთრებით პიკასოსთან. და პიკასოსთან ერთი ინციდენტიც მოვიდა, ესეთ გამოფენაზე იყო მისი ცნობილი ნამუშევარი კახეთი ზამთარი, რომელიც 24 წელს პარიზში შეასრულა. და მუნდა პიკასოს ესეც ეყიდა. მაგრამ აქ უკვე კახური პირდაპირობა გამოიჩინა ქალბატონმა ელენამ და უთხრა, მე ამას არასდროს არ გავყიდი, მეც ძალიან მომწონსო. და ამის შემდეგ პიკასოსთან ძალიან დამეგობრდნენ და მთელი ცხოვრება ძალიან დიდი მეგობრები იყვნენ. პარიზმა ყველაზე იქონია გავლენა აბსოლუტურად. ეს არ შეიძლებოდა, რომ გავლენა არ მოეხდინა იმ გარემოს, რა გარემოშეც ისინი მოხვდნენ მაშინ, ხო? და რა თქმა უნდა ელენეზაც, მაგრამ ელენე მაინც დარჩა, არანაირ იზმებს არ აყოლია, იცით? და დარჩა ნამდვილად აი ის მხატვარი, რაც აქედან წავიდა, მაგრამ რა თქმა უნდა მისი ნამუშევრები ისევე როგორც სხვების ძალიან განსხვავებულია სხვა პერიოდის ნამუშევრებისაგან. პარიზის პერიოდი ყველას აბსოლუტურად განსხვავებულია და ყველას არაჩვეულებრივად კარგი აქვს. არ უნდა დაბრუნებულიყო 1927 წელს საქართველოში, უნდა გამოფენა წასულიყო ჰოლანდიაში მისი პერსონალური გამოფენა და უნდა წაყოლოდა ამ გამოფენას, მაგრამ შეიტყო დედა გაუხდა ავად და გაუშვა ეს გამოფენა ჰოლანდიაში. 40 ნამუშევარი იყო თურმე ამ გამოფენაში და თვითონ წამოვიდა საქართველოში და პირწმინდა დაიკარგა ეს 40 ნამუშევარი, მაგრამ არ უდარდია, იმიტომ რომ დედა ცოცხალს ჩამოუსწრო და მერე უკვე საქართველოდან რა თქმა უნდა დიდი ხნით არავინ არ გაუშვებდა. შემდეგ 60-იან წლებში იყო ეს ტურისტული მოგზაურობები, მოკლევადიანი და ძალიან ხელმისაწვდომი ყველასთვის და აი ამ ტურისტულად მოგზაურობდა და სხვათა შორის ხატავდა ძალიან ბევრს და მთელი ციკლია გერმანიის მიდამოებზე, ჩეხოსლოვაკიაზე და ძალიან სხვადასხვა სოციალისტური ქვეყნების ირგვლივ. საქართველოში რო დაბრუნდა, გააკეთა სამი დიდი გამოფენა: ქუთაისში, თბილისში, ქუთაისში და თელავში. და აი ქუთაისში ხვდება კოტე მარჯანიშვილს და აქედან იწყება მისი ურთიერთობა ქართულ თეატრთან და არამარტო ქართულ თეატრთან. ელენე ახვლედიანი ზოგადად საზოგადოებისთვის ცნობილია მისი თბილისური ხედებით, კახეთის ხედებით. ნაკლებმა რაოდენობა მიცის მის თეატრალურ შემოქმედების შესახებ. ელენე თბილისში პარიზიდან ჩამოვიდა 1927 წელს დედის ავადმყოფობის გამო. შემდეგ აქ მოაწყო გამოფენები, ხალხი შეხვდა ახტაცებით ჩამოსულ ელენეს. ქუთაისში ნახა მისი გამოფენა კოტე მარჯანიშვილმა და დახვდა ესეთი ბარათი ელენეს. თქვენთან შეხვედრა მინდა. ელენე შეხვდა კოტემ, დაუწყო მას საუბარი თეატრზე. ამ დროს ახვლედიანს არ აქვს წარმოდგენა, როგორ შეიძლება შეიქმნას თეატრის დეკორაცია ის კი. ზოგადი წარმოდგენა აქვს, მაგრამ დეტალები არ იცის. კოტე მარჯანიშვილმა აუხსნა სცენის ზომები, ჩააწერინა და ეუბნება, რომ მინდა ესკიზი გამიფორმოთ. პიესა ლიადაგი გუბუნებს. და ესეთი რაც მინდა, რომ ჭიშკარი იყოს და რომელიც იღებოდესო, დანარჩენი თქვენ დაამატეთო. ახალგაზრდა ელენე ხმაც ვერ ამოიღო. ერთ კვირაში უნდა დაესრულებინა ესკიზებზე მუშაობა და დაიწყო მუშაობა, წაიკითხა პიესა, ჩასვა ეს ჭიშკარი, როგორც მას სურდა და გამოვიდა, სპექტაკლი შედგა. ელენე გულისფანცქარით უყურებდა ამ პიესას, ბევრი რამ შეიტყო დეკორაციის ესკიზების შექმნის შესახებ, კოსტიუმების შესახებ და ძალიან ბევრჯერ ნახა ეს სპექტაკლი. ერთადერთი რაც მას შეცდომა დაუშვა აქ, როგორც თვითონ თვლიდა შემდეგ, ეს ჭიშკარი ძირითადი რაც იყო, იყო ძალიან ძიმე კონსტრუქცია. და რამდენიმე წლის შემდეგ კოტეს უთხრა, რომ იცი რა, ეს ძიმეა და მოდი უფრო მსუბუქი კონსტრუქციით შევცვალოთ და რეჟისორმა ჩათვალა ის მის ძლიერ მხარედ, იმიტომ რომ ადამიანმა დაინახა თავში ნაკლი და სცადა ამის გამოსწორება. მეორე სპექტაკლი იყო როგორ და რეჟისორმა აქაც ესე პატარა მინიშნება გაუკეთა, რომ მინდა იყოს ეკრანი, ანუ ეს ნიშნავდა შავ-თეთრ ფონს, შავ-თეთრ ფერებს.
და დატოვა ელენე, თვითონ წავიდა საგასტროლოდ, ელენე დარჩა სამუშაოდ. Ну, არიცის ახლა საიდან დაიწყოს, როგორ გამოიყონეს შავთეთრი ფერები და უჭიროს ეს სტილო და ფიქრობს რა გააკეთოს. უკვიდან დაუდგა სანთელი. Да, ამ დროს ჩაქრა შუქი და მაგიდაზე დაყრილი ნივთები აისახა ჭდილად ამ ტილოზე. Და მიაგნო, რომ ეს იყო ის, რაც მას სურდა. ან დეკორაციები იყო შავთეთრი და განათებებით იცვლებოდა ფერები, მიიღებდა ნარინჯის ფერს, ყვითელს, სხვადასხვა ტონალობას. განათებაზეც კარგად ამუშავებდა. ფაქტობრივად მისი მასწავლებელი იყო კატე მარჯანიშვილი. Да, ბევრი რომ გაიგო მისგან. ელენე ახვლედიანის სახლი, რომელიც არაჩვეულებრივი ინტერიერია ეს, მისი შექმნილია და ყველაფერი ისე ვისია შემონახული და განთავსებული, როგორც მის სიცოცხლეში იყო. ანუ მას თავისივე სიცოცხლეში ჰქონდა მუზეუმად ქცეული ეს სახლი. სახლი არის ქიაჩელის ქუჩაზე, ნომერ 12-ში. თბილისის ერთ-ერთ უშესანიშნავეს და უძველეს უბანში, ვერის უბანში და აი ამ სახლში 4000 წლის მანძილზე ცხოვრობდა და მოღვაწეობდა ქალბატონი ელენე. ეს იყო მისი საცხოვრებელი სახლი და იყო სახელოსნო. ელენე ახვლედიანის სახლ-მუზეუმი, დღეს უკვე სახლ-მუზეუმი, თავიდანვე ჰქონდა ისეთი სახე მიღებული, რომ ეს გათვალისწინებული იყო სტუმრების მისაღებად. ანუ ეს ორი დიდი ოთახი, რომელიც ეკუთვნის მის მფლობელობას, დედა ბუძით არის გადაღობილი. დედა ბუძის იქით იყო მისი სახელოსნო ფართი, სადაც ის მუშაობდა, ხოლო აქეთა სტუმრის მისაღები და ასევე კონცერტების, სალონური საღამოების გასამართი ადგილი. აქვე იყო სხვათაშორის მისი საძინებელი ადგილიც, რომელიც არ გამოირჩეოდა რაღაც განსაკუთრებული საწოლით. და აი ეს ხო და ქონდა კიდევ მისაღები, სასადილო ოთახი, სადაც ხშირად ღებულობდა სტუმრებს. და აი ამ მისაღებ პარკში, სადაც ის აწყობდა კონცერტებს, ხშირად ის საერთოდ მოუსვენარი პიროვნება იყო. თუნდაც ის, რომ მონშე მოიღო და მეურვეობდა მხატვრებს და აიძულებდა, რომ პლენერზე გასულიყვნენ, იქ ეხატათ, გაეკეთებინათ ბევრი ეწუდები, ბუნება ეხატათ აი პლენერზე და არა სტუდიოებში, სტუდიაში. ასევე სახშიც ვერ ისვენებდა, აი მართავდა ამ კონცერტებს, ღებულობდა ხალხს და ისეთ დიდ მოღვაწეებს, პიანისტი მაგალითად, როგორი იყო რიხტერი, სვიატოსლავ რიხტერი, მისი მეგობარი იყო, თვეობით ჩამოდიოდა აქ, იმართებოდა კონცერტები, ნიგაოზი, მარია დორლიაკი, ელისო ვირსალაძე და რომელი ერთის მუსიკა არ შეისმინა მისი სახელოსნოს კედლებმა. მას ყავდა ჯგუფი ქართველი პეიზაჟისტი მხატვრების, დადიოდა მთელ საქართველოში, ხატავდა მთელ საქართველოს და აი მის სახელოსნოში კედლები და მთელი საქართველო გვიყურებს, ხო, გარდა იმისა, რომ ინტერიერი არაჩვეულებრივად ქართულია, ხო? აი ნამდვილად დახვეწილი ქართული ინტერიერია, რომელიც თავისუფლად შემიძლია ვთქვა, რომ ასეთი ქართული ინტერიერი არცერთ მხატვარს არ აქვს. ელენე ახვლედიანი იმიტომ უნდა უყვარდეს ახალ თაობას, რომ ისინი ამ მუზეუმში ნახავენ იმას, რაც არ უნახიათ. ეს არის მთელი ეპოქა, მეოცე საუკუნის ეპოქას ასახავს ეს სახლ-მუზეუმი, თვითეული ნივთი. ეს არის თვითეული ნივთი, არის აქ ისტორია. და გარდა ამისა, ნახავენ იმ ქართულ ტრადიციულობით სავსე გარემოს,
რაც შეიძლება ნელ-ნელა დღესდღეობით რაღაცნაირად ფერფრთალდება. Და აი ეს აურა, რაც იყო მისი ცხოვრების პერიოდშიც, იგრძნობა ამ სახლში. Да бევრი საინტერესო ნიფტია, бევრი საინტერესო სურათია. Თუნდაც აი ის რომ გამოიყენა მის საცხოვრებელ სახლში, აი დედაბოძი, ესეც ძველი ქართული არქიტექტურის ერთ-ერთი უძველესი ელემენტია. Აი ეს დაკიდებული აივნების სიყვარულით გამოიყენა ანტრესოლები მის სახლში. Да აი ეს ეროვნულობა გამოარჩეოდა. მე თვითონ არაჩვეულებრივი ხასიათი, მე ვერ ვიტყოდი რომ არაჩვეულებრივი ხასიათი ქონდა, რა თქმა უნდა, ისევე როგორც დიდი ყველა დიდი ხელოვანი ცოტა უცნაურობებიც ქონდა, მაგრამ არაჩვეულებრივად კეთილი იყო, ეცით. აი მაგალითად ეს ისვენებდა ხოლმე ციხის ჯვარში და მასთან ერთად იყო კიეველი ქალბატონი მიხალოვა, რომელიც ძალიან ავადმყოფი იყო თურმე და მან გადმოიყვანა თავის სახლში, აი აქ ამ სადაც ახლა ჩვენ ვიმყოფებით და მოუარა მთელი 2 წელიწადი ცხოვრობდა ეს ქალბატონი, იმიტომ რომ არავინ არ ყოლია და მე თვითონ აქ გარდაიცვალა ეს ქალბატონი მიხალოვა და გადაასვენა კიევში თავისი სახსრებით. იცით, აი გამორჩეული ადამიანი იყო ყველასაგან. ისევე როგორც ეს ძირეულად მოსდევდა, იცით, აი მამამისიც ეს იყო სამხედრო ექიმი, იყო რომელსაც თელავში ჰქონდა სამხედრო ეს კლინიკა და აი უფასო კლინიკა ჰქონდა, იმიტომ რომ იმ პერიოდში ადამიანებს ძალიან უჭირდა და მე ფულს ვერავის ვერ გადავახდევინებდა და უფასოდ მკურნალობდა, ესე რომ თავისთავად არ მოდის, ეს მოდის ფესვებიდან. საერთოდ ქალბატონი ელენე იყო არა მარტო დიდი ხელოვანი, იყო აგრეთვე უდიდესი საზოგადო მოღვაწე. ასევე დედასავით პატრონობდა მოწაფეებს, ხანდაზმულ ხელოვნების აზრს ძალიან ითვალისწინებდა. საერთოდ პატრონობდა, აი ეს მისი დამახასიათებელი თვისება იყო, რომ ხალხი, ნუ ვინც კი ეთხოვდა დახმარებას, მისთვის ეპატრონა. თბილისი ელენე ახვლედიანისთვის ეს არის სიყვარული, ალბათ ძალიან მაღალ რეესტრში, იცით, იმიტომ და განსაკუთრებით ძველი თბილისი უყვარდა. რა დღეს კოტე ეკითხება ელენეს, რომ წაკითხობს ის დაბნელებო. ელენე მთხრა არო, უნდა გცხვენოდესო. წაკითხა ძველ თბილისზეო. Ну ელენეს საყვარელი თემა იყო ძველი თბილისი და მისი უბნები. წაკითხა პიესა, ძალიან მოეწონა და დაიწყო მასზე მუშაობა. გამოიყვანა დეტალები, ყველაფერი. კოტეს ერთადერთი მითითება იყო, რომ მე მინდა შეყვარებული წყვილი ერთმანეთის მოპირდაპირე სახლებიდან რომ ესაუბრებოდნენ. Ну, ესეც შეასრულენ და როცა დადგეს ყველაფერი დეკორაციები, ისევე კოტესთან ერთად მუშაობენ განათებაზე. და ამ უნდა დაიწყონ და მარჯანიშვილი ადგა და გავიდა. და ეუბნება ელენე, მიდი შენ გააგრძელე. Ну, დაიწყო ხა ცდილობს განათებით, ესე სხვადასხვა ფერები მოსინჯა. გონია რომ კოტე იქ არ არის. და რაღაც შეარჩია და უცებ ისმის ხმა კოტე მარჯანიშვილს, რომ მარცხიდან სინათლე მეტიაო. და აღმოჩნდა რომ თურმე ის ზედაიაროსებიდან თვალყურს ადევნებდა. ასე თქვათ, კოტე მარჯანიშვილმა ჩამოაყალიბა ელენე ახვლედიანი როგორც თეატრის მხატვარი. და მუდამ გვერდში ედგა. იყო რაღაც თემები, რაზეც კინკლავდნენ, მაგრამ ძირითადად ეს იყო მხატვრის და რეჟისორის ერთობლივი ნამუშევარი. ელენეს თბილად იხსენებენ თვითონ მსახიობების, თეატრის მსახიობები, რადგან თეატრალ კოსტუმების ესკიზების შექმნისას ყოველთვის ცდილობს, რომ პერსონაჟის ხასიათი დაიჭიროს ან დაეხმაროს მსახიობს ამით. აი, მისი ყოველი კოსტუმი არის, რო უყურებ, ხვდები რა პერსონაჟია. და თან ცდილობს იმასაც, რომ კარგად იგრძნოს მასში მსახიობმა თავი. Ну, ვერიკო ანჯაფარიძესაც უთქვამს, მაგალითად, მას ეხსენებდა, რომ ჩავხედავდი კოსტუმს, რომ შევხედავდი, ხვდებოდი ზუსტად რა ხასიათი უნდა და რეჟისორს ჩემგან. ეს იყო, როცა სპექტაკლი იქნება, ეს იყო გუნდური მუშაობა. ყველა ითვალისწინებდა ელენე ახვლედიანი. სახლმუზეუმში მთელი დიდი ადგილი აქვს დათმობილი ძველი თბილისის თემაზე შესრულებულ ნამუშევრებს. ცით ძალიან განიცდიდა ელენე ჯერ კიდევ გასული საუკუნის 60-იან, 70-იან წლებში, რომ თბილისიო კარგავს თავის იერსახესო და პრაქტიკულად გარდა იმისა, რომ სვათაშორის გამოდიოდა პრესაში და იმაღლებდა ხმას პრესიდანაც, მაგრამ პრაქტიკულად იმას აკეთებდა, რომ ხატავდა.
ძალიან კარგი შეებოდა რომ ხატავდა, იმიტომ რომ ის სახლები, ის რაიონები, ის ქუჩები, რომლებიც მას აქვს გადატანილი დილოზე, უკვე აღარ არის ფაქტიურად, და თუ არის, ძალიან სახეცვლილია. განწყობა, მთავარია განწყობა, თითეული სურათი ასახავს განწყობას, ხასიათს. აი მიუხედავად იმისა, რომ ეს არის პეიზაჟი და აქ არ ფიგურირებს მაგალითად ადამიანი პერსონა, თითოეული პეიზაჟი ასახავს განწყობას და ხასიათს. ადრე, როდესაც თბილისობები იმართებოდა, ბატონი შოთა ყავლაშვილი, თბილისის არქიტექტორი, თბილისობისთვის რომელიმე უბანს უკეთებდა ხოლმე აუცილებლად რესტავრაციას და ამას აკეთებდა ელენეს ნამუშევრების მიხედვით ძალიან ხშირად. და ეცეთ აი მის ნამუშევრებში, ამ განსაკუთრებით ურბანისტულ ნამუშევრებში, რაღაც ისეთი რაკურსით აქვს დანახული ეს თბილისის ნაგებობები, რომ ცით სინანულს იწევს და რამხრივ იცით, რომ აი ოდესღაც ძალიან დიდებული ხის რიკულებიანი აიუნებით გარშემორტმული და ფერადი სახურავებით გადახურული სახლები დგან რაღაც დაბზარული, ძალიან მოწყენილი, თუ შეიძლება ასე ითქვას, და ელოდებიან თუ როდის მოვა ბულდოზერი და აღიგვება ეს სიძველე, და ბულდოზერმაც არ დააყოვნა სხვათა შორის და ძალიან ბევრი ნამუშევარი, ძალიან ბევრი სახლები დაინგრა სამწუხაროდ, და თან თუ ისე რესტავრაცია გაუკეთდა, იცით, აი კონსერვაცია კარგი კი არ გაუკეთდა, აი გაუკეთდა ცოტა უხეში რესტავრაცია, და ეს ალბათ ცოცხალი რო ყოფილიყო ქალბატონი ელენე, ამას ვერ გადაიტანდა.